მტკვიანი ძაღლები, ბარბარე სამხარაძე. შვეიცარიაში ისეთი მაღალი მთებია, რომ ზაფხულშიც კი თოვლი და ყინული ფარავს. ზამთარში აქ მგზავრობა ძნელია, რადგან ძლიერ ცივა და საშინელი ნამქარი იცის. მთებში აშენებულია ერთი მონასტერი. სადაც ბერები ცხოვრობენ. სწორედ მათ ჰყავთ დიდი ძაღლები, რომელთაც ნამქერში მოყოლული ადამიანების სიცოცხლე ბევრჯერ უხსნიათ. ბერები ზამთარში ცუდი დარის დროს ძაღლებს ბოთლივით ღვინოს შეაბავენ ხოლმე. კალათით პურს ჩამოჰკიდებენ და მთებში აგზავნიან. ერთხელ მან თოვლში იპოვა ყინვითა და შიმშილით გულწასული ბავშვი. ძაღლმა რომ აწევა დაუწყო, ბავშვმა თვალი გაახილა, ძლიერ შეშინა და გაქცევა მოინდომა. მაგრამ იმდენი ღონე არ ჰქონდა, რომ წამომჯდარიყო. მაშინ ძაღლმა ლაქუცი დაუწყო და გაყინულ თითებს ულოგავდა. ბოლოს ბავშვს გვერდზე დაუწვა და ამით მიანიშნა, რომ ზედ შეჯდომა უნდოდა. ბავშვი მიუხვდა ძაღლს, როგორც იქნა ზუგზე შეჯდა და ხელები შემოხვია. ძაღლმა სასწრაფოდ ბერებთან მიიყვანა. იარეს და როგორც იქნა მოიყვანეს ბერებთან. აქ ბავშვს კარგად მოუარეს და მალე მოარჩინეს. დასასრული. გმადლობთ ყურადღებისთვის. ბარბარე სამხარაძე.